ყველას მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩედი ახვდის გასვლას, ხოდა დღევანდელ ვიდეოსთვის გადავწყვიტე მე ჩვენი მინა სამი ისეთი მოდი, რომლებიც ყველაზე მეტად მომეწონა ახლა დღევანდელ ვიდეოსის რეებსაც ვარჩევდი, ხო და მოკლედ ერთ-ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის 64-ის მოდი, ესე ქვია, პირდაპირ ესე წერა, რომ თითქოს უნდა ავიდეთ 64-ის კარიბჭესთან თუ რაღაცა ეგეთთან, რა მოკლედ მე თვითონაც არ ვიცი, რა ჩავარდი და პირდაპირ დავიწყე გადაღება და შემდეგი ორი მოდი არის ჩვეულებრივი რემფები რა, ნუ ჩვეულებრივი არა, შედარებით უფრო განსხვავებული არის, რეებიც ვიპოვნე რა მოკლედ, უფრო ერთი უფრო დიდი არის, მე მგონი ყველაზე დიდი რემფი არის, რომელიც კი ვიპოვნე ახლა თამაშისთვის რა, ხო და მეორე არის ცოტა უფრო ფერადი და რაღაცაი რა მოკლედ, გაჩვენებთ ახლა, დავიწყოთ რემფებიდან და შემდეგ უკვე გადავიდეთ მთავარ მოძეც და ვნახოთ როგორი იქნება რა ეს 64-ის კარიბჭე თუ რაც არის მოკლედ. პირველი რემფი გამოიყურება, ესე მეგობრებო, აი ეს არის ის რაღაც უფრო ფერადი რემფი არის, რო გითხარით. Mount Chiliadega უნდა დავაშოთ ახლა რა თქმა უნდა. წავედით. წავედით ახლა პრინციპში ვნახოთ როგორი რემფი არის. აინტერესებს, აბა. მე მგონი სწორად მივიღე, ხო? კი, ბიჭო, ნახეთ როგორი რემფი არის. ესე იგი აქ უნდა გავედიოთ ახლა ჩვენი მანქანით, იმედია გამომივა, ხო? იცავ ეგ არის საკმაოდ მარტივად გადავედი ცოტა შორის. სულ ესე ხო ამ რემფის ფინიში არის ეს, დამთავრდა? აბი ძმე მგონი არა ბიჭო, კიდევ ვაიძელებთ. მარა ეხა დავილეცე. ეხა უკვე შანსი აღარა. არა, აუფეთქდები. აა, იქ არის ფინიში, როგორც ხედავთ. კარგით, მაგრამ აი აქ რო გავძლეთ დაუშვათ. იქ როგორ გამუნდა გადავიდე? უეჭველი ხო აუფეთქდები, მაგრამ აი ვცადოთ. ერთი წამით. დავაი, წავედით და ვცადოთ რა გამოგვია. დავეშვათ ფრთხილად. ნაბოლ წყალში უნდა გადავარდე თუ რა უნდა გავაკეთო, ეხა ვერ გავიგე. აი გავძერით. შემდეგ რა ხდება? აი შემდეგ წყალში ვარდები და ვერ გავიგე. ესე უნდა ყოფილიყო ვითომ. აი ერთ წამი გადავიდეთ აქეთ. აა რაღაც ისეთ განმოსახტომი არ უნდა იყოს აქ თუ რა უნდა მოხდეს. არა ბიჭო, საერთოდ არაფერი არ არის. მანქანაც გაფრჩდა. აა ესე დაიშალა ნაწილებად. არა. როგორც ხედავთ, აი იქიდან ჩამოსასვლელი არ არის. თუ მოკლედ იქიდან როგორ უნდა გადმოხდი აქ? გარტყმაში არ ვარ, მაგრამ როგორც ჩანს, აი ესეთი რემფი იყო რა პირველი. დიდი არაფერი ესეთი მართლა. უბრალოდ ჩვეულებრივი უცებ გაკეთებული რემფი არის რა. მეგონა რომ რაღაც უკეთესი იქნებოდა. კაი, გადავიდეთ ახლა შემდეგთან, რომელიც არის ბევრად დიდი ამაზე, უფრო რთულიც მე მგონი და რავი. ნახოთ რა გამოგვია იმ რემფზე. წავედით. ეს არის ახნოის მეორე რემფი, როგორც გითხარით. პროსტან ნახეთ ეს რამ სიმაღლე არის. აი, დაჟე კიდე რაღაც ასახტომი არის, აი ზემოთ. აქ რა ხდება, ბა? ძალიან სწრაფი მანქანა უნდა დავიქრიო, ხა უეჭველი და. აქ ეს ჩრდილი რატო არის? ეს 4-5 ჩრდილი რატო ნოყვა? ხა ვერ გავიგე. ზემოთ არის რამე კიდე? არა, ნუ არ მგონია, მაგრამ. კაი, ნუ ყველაფერს ნახავთ, ხა აი კიდე. ნამხლა ჩრდილი არის, ბიჭო. ხო, ნუ მეგობრებო, მინდა რა გთხოვოთ, ხა მოიწონოთ აუცილებლად ეს ეპიზოდი. არ გაატაროთ, ისე გამოიწერეთ ჩემი არქივიდან. არ გაქვს ჯერ კიდე გამოწერილი. აი, სულ ცოტა დავჭა, ხო, 19000-მდე და გამოიწერეთ, უნდა ავიდეთ უეჭველი რაც შეიძლება. მალე ასევე გააქტიურეთ ზარისხილაკები, რომ არ გამოტოვოთ ახალი დადებული ვიდეოები. ახლა კი მე რაიმე მანქანას ავითრევ, ყველაზე სწრაფს ან მოუმატებს სიჩქარეს საერთოდაც და ვნახოთ რა რა გამოგვივა. ეს მანქანა გადავწყვიტე. მე მგონი შესაძლოა ახალი დამონტებული არის, ხო? ეს კი არ ვიცი. დიდი ხანია ხა ჩეტია ხუთი არ ვითამაშია და რაღაც არ მოსვის ეს მანქანა. დამიწერეთ კომენტარებში მაინც. მე მგონი ახალი დამატებული არის. ო რა, რაღაც ახალი არის. კაი, წავედით, გავტესტოთ აბა. რაღაც ტურბო ხო არა აქ შემთხვევით არ რაღაცა ეგეთი. ვაკამდე აგვიყვანა საღო საღო. უი ბიჭო, იქ ნახეთ რა მხელა ის არის გადასავარდნი. ეხა არ დავილოცოთ ჩვენ და საიდან ჩავიდე ეგ არ ვიცი. აი, მოვიხოდოთ ახლა. წამოვიდეთ ძალიან სწრაფად და უნდა გადავხდეთ ესე იგი.
ჩვენ წინ მდებარე რემფიდან და ნახოთ სად გადავხდებით რა, რა მოხდება საერთოდ. ბიჭოს. აი, ეგ არაფერი. სულ ეს არის? არა. ქვემოთ არის ბიჭო რა, სულ ეს არის კი არა. როსტა არაფეთქდეს ახლა მანქანა. ძალიან მაგარი დაჯდომა იყო, წავედით აბა. მაგრამ სიჩქარეს ვერ ამიტარებს ვაფშე, ეს რა უბედურება. აი მეთქი რაღაცა გავარდება ახლა. ძალიან სწრაფად ხომ არა, არა ნახეთ როგორ მიზლოზინებს. ეს არის ბიჭო ახალი მანქანა. კარგით, სადოთ ახლა ამით რა გამოგვივადა. შემდეგ მომამატებს ისრაფეს ჯობიან, საერთოდ შევცვალოთ, ორე ვაფშე ვერ მიდის ნახეთ. აჰა, შორიდანაც შევხედოთ. ძალიან ნელია. იმენა მაგარი ნელი არის. კაი, აქამდეც მოვედით უკვე. დავაი აბა. აბა, ეხა რა ხდება? ბიჭო, სადამდე გადმოვედით ჩემი? აი ხა აქ აგერ ჩამოელეწოს? არა, გადავრჩი. მაგრად გადავრჩი, მაგრამ აქ ვეღარავ. აქ იმენა ვეღარავ ეს. აა. წლისლიობი თავიდა. კაი, შემდეგ. თა როგორი ყვითლებში და შავებში არის მხოლოდ გაწოლილი ეს მთლიანი რემფი ნახეთ. ვა, ეს როგორი ის არის ნახეთ, ბიჭო, აქ. ყველგან ესეთი გადასახტომია, მე მგონი თვალწინ. ეს ერთი გამოვიარეთ, ესეც მეორე, აი ნახეთ. იქ კიდე მესამე არის. მეოთხე რაღაც არ მგონია, რო იყოს და ადა ბიჭო რა გავაკეთე. აკაცი არა, ეხა ვეღარავა. ავიდა ბიჭო, როგორ ავიდა აკაცი? არა. აა. აი თავიდან. არა, აი ეხლა დამერხა. აი ეხლა დამერხა. დავაი აბა, რომელი უფრო სწრაფად ჩავარდება და დაილეწება. რა თქმა უნდა, მანქანა. აი ესე. დავრუნდით ახლა ზემოთ ისევ ახალი მანქანით, რა თქმა უნდა და ეს რატო არ აფეთქდა? აბა ეს მოტოციკლი ნახოთ ახლა რა სიზავს. ცოტა ფრთხილად ახლა, ცოტა ფრთხილად შენი. თან ძალიან სწრაფი არის ეს და მოი მე ბიჭო, ეს რეებს აკეთებს ჩემი. არა, იქ ვეღარ გადავალ. კიდე უკან ვარდება. ეგრე არ გვაწყობს ახლა ჩვენ. აი ესე. წავედით აბა. აი ეს ბევრად სწრაფი არის. ახლა ნუ ამას მოვამატებ ეს სწრაფი და აქედან გამომდინარე ავასწრაფეთ, მაგრამ აი როგორ ამიჭრელდა ახლა თვალები ამდენი ფერებით. აა და აქედან უნდა გადმოხდეთ, ხო? ზარი არა. ანუ ეს მოსალოდნელი იყო. აი ესეთი კატოობა გამოგვივიდა, ესე უხეშად რომ ვთქვათ. და გადავიდეთ ახლა საბოლოო მაპზე, რომელიც არის, როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარით, 64-ის კარიბჭე. იქამდე კი უეჭველი მოიწონეთ მეგობრებო ეს ეპიზოდი და გამოიწერეთ ჩემი არხი. წავედით. გადმოვედი დანიშნულების ადგილასა, უნდა დავიწყოთ ამ შესასვლელიდან. აქ რა ხდება? აქ რაღაც ტელეპორტი არის, მე მგონი ვიდე, ხო? აა, არის ჩეთერო, გააყევიო იმას, ჩოლებრიოთო. ეს მისიასო და სადავარ ხო? ესე უნდა დამიწყო, თო? აა, ძალიან მგონია, რომ ესე უნდა დამიწყო. რაღაც შეცდომა არის. აა, ბიჭო, მოჩანს, აი ზემოთ მოჩანს, ნახეთ. ჰაერში არის რაღაც კიბეები გაკეთებული და იქ უნდა ავიდეთ. მოარი ჩეთერო და ეხლა ამ შემთხვევაში არაფერი არ ვიცი, იქამდე თუ გადავალ. სად გადმომაგდო ეს კიდე? ძალიან შორს არის ხოთ შორის. კიდე გაი ეხლა მოდები, ეს სპეციალური ჩაგდებული თორე. ვერ მოვიდოდი აქ 2 საათი. ჰმ. ისევ აქ მოვედით. არი ჩეთერო, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ უნდა ავიდე ჩეთის ახმარებით, ეხლა სხვა გზა არ მოქვს. და ესეც გზა 64-ის კარიბჭემდე წავედით.
გააჩნი ახლა რამდენად დიდი არის ეს კიბე. მე მგონი ძალიან დიდი არის, როგორც შორიდან ჩანდა და რავი, ალბათ ავახცევ დღევანდელობის ოჩი. აი, ნუ მოგლე დაკიდან მომიწევს უკვე, რომ კადრი ავაჩქაროთ, რადგანაც მთლიანად ვერ გადავიღებ ხა თითოეულ საფეხურს. წავედით. ცოტა რაღაც განსხვავებულ ადგილთან მოვედი და აქ რა ხდება ეხა? ვა, ა 50% დარჩა კიდე ზემოთო და კიდე საჩემი ყონა ბიჭო, რა არის ეს? ისევ აქ დავბრუნდი და აქ რა მოხდა? პოლიციელი არის გარდაცვლილი ადამიანი, გავლთოთ ერთი რაღაც დავითრიეთ და ადამიანი რატომ მოკლა ბიჭო? დამპალმა ამან პოლიცია მეკიდა ჩემი. მაგრამ აქ მომაგნებენ ვითომ, რაღაც არ მგონია რომ აქ მომაგნონ. აქ რა ხდება ბა? კიდე ხო არ არის რაიმე საინტერესო ისეთი. არა. ამ სკამების გადაყრა შეიძლება ხო? კაი, ნუ მოკლედ დავანებოთ ახლა ამ ტერიტორიაზეც და ისეთი აღარაფერი აღარ ყოფილა პრინციპში ხო და წავედით. გავაგრძელოთ ახლა მოკლედ და ბიჭო რამდენი დავჩა ჯერ კიდე. იმენა სხვა გამოსავალი არ დამიტოვეს. ამას საიდან მომადგენს ვაფშე? ნახეთ რომ ხელაზე იყო ამოსულები. აუ, ის რემფიც რომ ხელა ყოფილა ბიჭო, იქ ნახეთ და იქით ბევრად უფრო დიდი გადასახტომი არის, მე მგონი რაღაც ხო? ჩვენ აი აქ გამოვიარეთ, მაგრამ იქ ბევრად უფრო დახრილი არის ის გადასახტომი, ნახეთ. კაი, გავაგრძელოთ ახლა ჩვენ გზა, რაღაც მოჩანს აი აქ კიდე წინ და ბარე მივიდეთ და ნახოთ რა არის აქაც. მოვედი აქამდე სამ თურმე არაფერი ყოფილა, ისეთი განსაკუთრებული მთავარი ახლა აქიდან არ ჩავარდე, ნახეთ სადამდე ვარ და კიდე რა აქიდან ჩავარდე ბრას და ნუ პოლიციელები ქვემოთ არიან, მაგრამ მხოლოდ ისინი ვერ ფრენები მოდიან ხოლმე რა. აი თითქმის მოვედით, დავაი რა ხდება, მაგრამ ზემოთ ძალიან მაინტერესებს. ამოვახციე როგორც იქნა მეგობრებო, ამოვედი და აბა აქ რა ხდება? ა ისინი მოკალიო? ზერი არა, აუ ამაში არ ვიდა კიდე ხა გავლა რაღაც დამემართება და აჰა, სო ესენ უნდა დავბრიდოთ ეხა ჩვენ ყველანი ხო? თავი აი რაღაც იარა ვიპოვნე. აი ეს ე თუები და ეხა ძეთმა. აჰა. ბიჭო, ტყუები არ აქვს. ეს დებილი არავი არის. აი ესე რა მოხდება, ბა? ა მე მგონი ესენი ჩემი ამები არიან. კაი, გავიაროთ აქ მაინც. ბიჭო, კიდე გადამაგდო. აჰა, თავიდან გავიჩითი აქ. დავაი, აბა ესენი დავყაროთ ესე საცხოვრებლად. რამდენი ხო არ არის ამ შემთხვევით? აჰა. აი ესე.
ეს ზავაგდეთ. ეს ბოლო. ეგ არის. კაი, ისინი მოვიშოვეთ, ახლა რას ვიკეთებთ? წავიდით აბა ზემოთ. ერთი საფეხური. მეორე. მესამე. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე დაგვჭა. ეგეც ბოლო. ეხლა აქ რა ხდება? ვა. ისინი რეებია. აა, უკვდავება გათიშეო და სამოთხის ნახავო. უნდა გადახტე აქედანო და დიდი ალბათობით ეს ახლა. რაღაც ეს გვეღადავება, მაგრამ ცადოთ მაინც. გავთიშოთ ახლა ჩვენ უკვდავება. სად არის საიაგერ? გავთიშოთ და წავედით, აჰა. ხო, რა დიდი ალბათობით აქ უნდა გადავარდნილიყავით და ჩენი პერსონაჟიც დაიბრიდება რა. წალში გადავარდები ახლა და რავი, ნახოთ. რა დაემართება წესი და რიგით, მაინც უნდა მოკვდეს. ძალიან დიდი სიმაღლე და გამოხდი ახლა და მაგითო. ნახოთ აბა. კი ბატონო, მაინც მოკვდა. ეგ არის. ხო, აი აქ დავასრულებ მეგობრებო დღევანდელ ეპიზოდს. როგორც აღმოჩნდა, ტროლი იყო უბრალოდ ის რუგა და მოუკლებინა უბრალოდ თავი და ხოლმე სიკვდილის შემდგომ თითქოს გადავიდა ახლა ეს სამოთხეში. Ну, могла ты диме димос, но მოგეწონათ ეს ეპიზოდი და თუ ასე არის, საუცილებლად დაალაიქეთ რომ გავიწელოთ ჯეთიახტის ეპიზოდების გადაღება, სხვადასხვა საინტერესო სახალისმოდების. გამოიწერეთ ჩემი არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი, გააქტიურეთ ზარისხლაკები. აი ჩემი სახალის გვაქვს რომ წითელი subscribe არის, მაგას დააჭირეთ. და ასევე დააკომენტარეთ თქვენი აზრით თემამდე ვიდეოსთან დაკავშირებით. მე კი შეგხვდებით მომავალ დღეს, მომავალი ვიდეოთი. ნახვამდის.